იცოდე კანონი. საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში. სამართლის და პოლიტიკის სკოლისა და საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგის ერთობლივი პროექტი. გაიგე მეტი. ყოველ ხუთშაბათს 17 საათსა და 30 წუთზე. კომპეტენტური რჩევები იურისტებისაგან თქვენთვის საინტერესო სამართლებრივ საკითხებზე. მირანდა გურგენიძე, თამარ ზურაშვილი. თქვენი უფლებების შესახებ. FM 107.9-ზე. მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო საქართველოს ხმის ეთერშია საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგისა და სასწავლო ცენტრის სამართლისა და პოლიტიკის სკოლის ერთობლივი გადაცემა იცოდე კანონი. დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ შრომითი უფლებები და შრომის უსაფრთხოება. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გამოვეხმაუროთ რამოდენიმე დღის წინ ტყიბულში მინდელი სახელობის შახტაში დატრიალებულ ტრაგედიას და მიუსამძიმროთ გარდაცვლილთა ოჯახებსა და დაღუპულებს. ჩვენ დღეს სტუმრად თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგის ხელმძღვანელი თამაზ ურთმელიძე, რომელიც გახლავთ 10 წლიანი სამოსამართლეო პრაქტიკის მქონე ადვოკატი, იურისტი, არაერთი უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი და მას სწორედ შემხებლობა ჰქონდა როგორც მოსამართლეობის დროს, ისე ლექტორობის პერიოდში შრომის სამართალთან, შრომის უფლებებთან, შრომის უსაფრთხოებასთან და ასე შემდეგ. პირველი რიგში ვისაუბროთ ბატონ თამაზ შრომითი ურთიერთობის დაწყებაზე. როგორ იწყება დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობა და რა პროცესია საერთოდ ეს? დიახ, მოგესალმებით. მიესალმები რადიო მსმენელს. მე უერთდები ასევე თამუნა იმ წუხილს და მისამძიმრებას, რომელიც დასაქმებულების მიმართ ორი კვირის წინ გარდაიცვალნენ ეს ადამიანები შახტაში და მე ვიზიარებ მათი ოჯახების წუხარებას. რაც შეეხება დღევანდელ თემასთან დაკავშირებით, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელიც წარმოიშობა დასაქმებულებსა და დამსაქმებლებს შორის და მათი დარეგულირება, როგორც კანონმდებლობის, ასევე სასამართლო პრაქტიკის შედეგად ხდება. შრომითი ურთიერთობები, ეს არის დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობა, შეიძლება აქ კანონის ხალხს შორის მოიაზრებს ასევე დამსაქმებელთა გაერთიანებას, დასაქმებულთა გაერთიანებას შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადში უმრავლეს შემთხვევაში ხდება დასაქმებული და დამსაქმებელი და მათ შორის დადებული ხელშეკრულება. ხელშეკრულება, როგორც წესი, იდება მას შემდეგ, რაც მხარეები გაარკვევენ უკვე ხელშეკრულების პირობებს, ისინი დაადგენენ იმ უფლებებსა და მოვალეობებს, რაც მხარეებს ეკისრებათ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხელშეკრულების დადება დასაქმებულებისათვის, რადგან იქ პირველ რიგში ერთი არის, რომ ის არის წერილობითი ფორმით გამოხატული და როგორც დამსაქმებელს, ასევე დასაქმებულს აქვს უფლება იმისა და საშუალება იმისა, რომ გაეცნოს კარგად რა არის ამ დებულებებში მოცემული და მეორეს მხრივ ის, რომ როდესაც თუკი წარმოიშვება დავა ამ პრობლემებთან დაკავშირებით, შრომით ურთიერთობების დროს წარმოშობილ პრობლემებთან დაკავშირებით, მათ გაუადვილდეთ მტკიცება, როგორც სასამართლოში, ასევე შეიძლება ერთმანეთის მიმართაც წაღენებული პრეტენზიების დროს. შრომითი ურთიერთობა, როგორც წესი, იდება და იწყება მას შემდეგ, რაც მხარეები მოაწერენ შრომით ხელშეკრულებას ხელს, თუმცა კანონი ითვალისწინებს და ეს კანონი გახლავთ შრომის კოდექსი. შრომის კოდექსი, აქვე ორი სიტყვით მე მინდა გამოვხილო ყურადღება, თუ რა მნიშვნელობის არის შრომის კოდექსი. დღევანდელი ჩვენი შრომის კანონმდებლობა საკმაოდ დაახლოებულია პროგრესული ქვეყნების შრომის კანონმდებლობას. სულ ახლახან, ერთი თვის წინ მიღებული იქნა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი დებულებები შემოიტანა, რაც ეხება დასაქმებულების შრომის უსაფრთხოებას. ეს მუხლები გაბნეული იყო შრომის კოდექსში. შრომის კოდექსი არის ორგანული კანონი, მას აქვს უპირატესი ძალა ჩვეულებრივ კანონებთან შედარებით და ამ შრომის კოდექსში მიმობნეული იყო შრომის უსაფრთხოების შესახებ დებულებები.
კონკრეტულად ერთი მუხლი იყო, ეს არის 35 მუხლი, რომელშიც იყო სულ რამდენიმე 6-7 პუნქტში გაწერილი ის, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი კანონით, ანუ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონით იქნა დღეს მიღებული. ეს მართაც მოსალოდნელია როგორც დასაქმებულებისათვის პირველ რიგში, ასევე დამსაქმებლებისათვის და ჩვენი ქვეყნისათვის. ეს კანონი გახლავთ ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი და ამიტომ გამომახვილი ამაზე ყურადღება. ესე იგი, შრომის ურთიერთობა, შრომითი ურთიერთობა იწყება დასაქმებულსა და დამსაქმებულს შორის გარკვეული პირობების გაცნობით, თუ რა სახის ურთიერთობა უნდა იყოს ამ ორ სუბიექტს შორის. ეს კარგია თუ ეს წერილობით იქნება, ზეპირის ჩვენ ჩემი პრაქტიკა მე მაძლევს იმის საშუალებას, რომ ესეთი ხელშეკრულები ხშირად არიდებოდა და ხშირად ზეპირი ხელშეკრულების საფუძველზე მიმდინარეობდა ურთიერთობა, თუმცა ამ დროს როგორც დასაქმებული, ასევე დამსაქმებელი გარკვეულად უხერხულ მდგომარეობაში იყვნენ, რადგან მათ არ შეეძლოთ შემდეგ პრეტენზიები წაეყენებინათ ამ თუ იმ პრობლემის წარმოშობის დროს. შრომითი ურთიერთობა იწყება, როგორც აღვნიშნეთ, ესე იგი მხარეებს შორის მოლაპარაკებით, მხარეებს შორის გარკვეული, ეს შეიძლება იყოს შეულებრივი, შეიძლება კონკურსი იქნეს გამოცხადებული, შეიძლება გარკვეული ინტერესთა ჯგუფი შეირჩეს და მათ მიმართ მოხდეს შეთავაზება კონკრეტული დასაქმებისა, და ამ დროს ხდება, როგორც წესი, დამსაქმებლები კითხვებს უსმევენ და მათ აინტერესებთ, თუ რა შრომითი წარსული აქვს, რა ბეკგრაუნდი აქვს ამ ადამიანს, რომელმაც შეიძლება თვეების და შეიძლება წლების განმავლობაში მასთან იურთიერთობოს, და ამ დროს ხშირად წარმოიშობა ესეთი საკითხები, რომელიც არ არის პირდაპირ მიმართებაში შრომით ურთიერთობებთან. აქ ხშირად წარმოშობილია ისეთი საკითხები, რომელიც ეხება, შეიძლება განხილულ იქნეს როგორც დისკრიმინაცია, ანუ დამსაქმებელს არ აქვს ისეთი კითხვების დასმის უფლება, რომელიც უშუალოდ შრომით ურთიერთობას არ ეხება და გადადის დაცულ კერძო პერსონალურ ინფორმაციების სფეროში. ამიტომ არსებით მე მიმაჩნია, რომ აქ არის ეს, რომ გარკვეული ბალანსი, სწორი ბალანსი იქნეს დაცული დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის, სანამ ეს ურთიერთობები დაიწყება. რა შეეხება შრომითი ურთიერთობა დაწყებულად ითვლება, ან ესე იგი წინა სახელშეკრულებო ურთიერთობა შეიძლება დასრულდეს მხარეებს შორის თქვათ შეტყობინებით იმისა, რომ ის დაიწყებს მუშაობას, ან პირიქით, რომ მასთან დამსაქმებელი აღარ აგრძელებს მუშაობას. თუ რატომ აღარ აგრძელებს მუშაობას, ამის დასაბუთება უკვე დამსაქმებელს აღარ ევალება. მოდით ვისაუბროთ ხელშეკრულების, უშუალოდ ხელშეკრულების გავიგეთ, რომ შეიძლება ხელშეკრულება არ დაიდოს მხარეთა შორის და ისე დაიწყოს შრომითი ურთიერთობა. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ შრომითი ურთიერთობის დაწყების საფუძველი ხდება შრომითი ხელშეკრულება, ასეთ შემთხვევაში რას ვურჩევთ მსმენელს, რას მიაქციონ ყურადღება, რომ ისინი ხელშეკრულების დადების დროს რაღაც შეცდომაში არ იყვნენ შეყვანილნი, ანუ რა ძირითად ინფორმაციას უნდა მოიცავდეს თავისთავში შრომითი ხელშეკრულება, რომ სამომავლოდ პრობლემის წარმოქმნის შემთხვევაში როგორც დასაქმებულს და დამსაქმებელს ჰქონდეთ საშუალება, რომ რაღაცა თავისი პრეტენზიები ამტკიცონ. რას ურჩევდით მსმენელს? რას მიაქციონ ყურადღება? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია შრომითი ხელშეკრულების დეტალურად შესწავლა, როგორც პირველ რიგში ალბათ დასაქმებულების მიერ. ხშირია შემთხვევები, როდესაც და დღევანდელი მდგომარეობაც იძლევა იმის საფუძველს, რომ როდესაც ბაზარზე გადაჯერებულია, თქვათ, დასაქმების მაძიებლებით და სამუშაო ადგილები ცოტა, ამ დროს რა თქმა უნდა უპირატესობა ენიჭება, თქვათ, კვალიფიციურ მუშახელს და კვალიფიციურ დასაქმებულებს, მაგრამ ამ დროს ასევე იჩენს თავს ისეთ მდგომარეობა, როდესაც ადამიანები უკვე აღარ დეტალურად აღარ უკვირდებიან, თუ რა საწერენ ხელს, რა ხელშეკრულებას აწერენ ხელს, და ამ დროს აღმოჩნდება, რომ შეიძლება წლების განმავლობაში სწორედ ამ ერთი თქვათ დაუდევრობით აღმოჩნდნენ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მათი უფლებები ირღვევა. მიუხედავად იმისა, რომ შრომის კოდექსი და შრომის კანონმდებლობა ზოგადად მიმართულია იქეთკენ, რომ გარკვეული დისბალანსი, რაც ბუნებრივად არსებობს დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის, ანუ დამსაქმებელს გარკვეულად უფრო მეტი საშუალება აქვს, რომ იმოქმედოს დასაქმებულზე, ანუ მუშაკზე, და მის ეს ბუნებრივად
ბუნებრივად შრომის პროცესი იძლევა ამის საშუალებას, იმიტომ რომ შრომის რიტმს ვერ აცდება, ვთქვათ, დასაქმებული, შრო, ვთქვათ, შრომითი ხელშეკრულება შეიძლება ითვალისწინებდეს მხარეებს შორის, ვთქვათ, შეთანხმებას იმისათვის, თუ როდის გავიდეს შვებულებაში, როდის იქნეს დაწყებული სამუშაო დრო, როდის დამთავრდეს და ასე შემდეგ. ხანგრძლივობა, რა თქმა უნდა. ანაზღაურება, კი ბატონო. დიახ, რა თქმა უნდა, და ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ შეიძლება დასაქმებულებს არ ქონდეთ იმის საშუალება და შეიძლება გამოცდილებაც არ ქონდეთ იმისა, თუ რას უნდა მიაქციონ ყურადღება, ხო, ამ ხელშეკრულებაში. ამიტომ სასურველია, რომ მათ თუნდაც ერთი საათით, ან რა ვიცი, რამდენიმე ხნით, რომ შესაძლებლობა მიეცეთ მათ, რომ კონსულტაცია გაიარონ კვალიფიციურ იურისტებთან, ადვოკატებთან ამ შემთხვევაში, რადგან შეიძლება ამან სათავე დაუდოს ისეთ შემთხვევებს, რომელმაც შეიძლება აღარ გამოასწოროს შემდეგ მომავალმა მოქმედებებმა. შრომის ხელშეკრულება არის ძირითადი დოკუმენტი, რომლის საფუძველზე მიმდინარეობს უკვე შრომითი ურთიერთობა. მაგრამ მიუხედავად იმისა, შრომის ხელშეკრულება შეიძლება იყოს გარკვეული მუხლები, რომელიც უპირატესობას ანიჭებს, ვთქვათ, ერთ-ერთ მხარეს, მაგრამ შრომის კანონმდებლობა მიმართულია იქეთკე, რომ ეს დისბალანსი გაასწოროს, რომელზეც თავიდან საუბრობდით, ხომ? ამიტომ თავიდანვე, აი, ვთქვათ, დასაწყის მუხლებშივე შრომის კოდექსისა მითითებულია, რომ მიუხედავად ხელშეკრულებაში არსებული მუხლებისა, რომელიც ზღუდავს დასაქმებულის უფლებებს, მაინც უპირატესობა ენიჭება შრომის კოდექსს და მათ შორის ესეთი მუხლები თუ არსებობს შრომის ხელშეკრულებაში, ეს იქნება ბათილად ცნობილი. ამიტომ ყველა შემთხვევაში ეს ხელშეკრულებაში შეიძლება დარჩეს ეს მუხლი, მაგრამ ვალდებულება იმისა, რომ ესე იგი შემზღუდავი ნორმით ხელმძღვანელოს დასაქმებულმა, ეს არ არსებობს. მაგრამ ძირითადი ხელშეკრულების არსებით პირობებს განარჩევს კანონმდებლობა და არის, ვთქვათ, არაარსებითი პირობები. არსებით პირობებია შრომის ხელშეკრულების ხანგრძლივობა, შრომის სამუშაოს დასაწყისი, დასასრული, ასევე არის სამუშაო დღის ხანგრძლივობა, ხელფასი, შვებულებაში გაშვების მექანიზმი და ასე შემდეგ. აი, ეს ის პირობებია, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს დასაქმებულმა, სანამ ის ხელშეკრულებას ხელს მოაწერს. ივარაუდება, რომ როდესაც ხელშეკრულებას ხელს აწერს მხარე, ეს ითვლება, რომ მან იცის ეს ხელშეკრულება, გაეცნო მას, ითავისებს მას და ხელს აწერს, ეთანხმება. ანუ არის შემთხვევები, ვთქვათ, როდესაც შრომითი ხელშეკრულების ნაწილი შეიძლება იყოს, ვთქვათ, შრომითი რეგლამენტი და შრომის შინაგანაწესი. ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა ასევე უნდა მიექცეს, რადგან ეს უკვე სპეციფიურ საკითხებს არეგულირებს, როგორიც არის, ვთქვათ, დეტალიზება მისი სამუშაო პირობებისა, დიახ, სამუშაოს აღწერა და ასე შემდეგ. ამიტომ თუ კი მას ეს გამოცდილება, როგორ არის, იცით, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, თვითონ წაიკითხოს ეს დასაქმებულმა, მაგრამ შეიძლება მას არ კონდეს შესაბამისი სპეციალური ცოდნა, რადგან холод შეიძლება კანონმდებლობასაც ჩაუღრმავდეს გარკვეულ შემთხვევაში, რაღაც ინტერპრეტაცია მისცეს მან კანონმდებლობის ნორმებს, თუმცა როდესაც სამართლებრივი საკითხები ირჩევა ხოლმე სასამართლოში, სასამართლოს ინტერპრეტაცია, ამა თუ იმ მუხლის სასამართლოსეული ინტერპრეტაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან შეიძლება ჩვეულებრივ პირობებში იურისტები ვარაუდობდნენ, რომ თქვათ, კანონი ამას გულისხმობს რაღაც გარკვეულ თქვათ საკითხს, მაგრამ სასამართლო მას სულ სხვა ინტერპრეტაცია მისცეს. ამიტომ მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ იურისტებთან კონსულტაციის გაწევა, რომ მას, ვთქვათ, შემდგომში შეცდომების დაშვებისგან თავი ავიღოთ. აი, თქვენ ახსენეთ სასამართლოს პრაქტიკა და სასამართლოს მიერ გაკეთებული ინტერპრეტაციები. თქვენი პრაქტიკიდან, თქვენ 10 წლის განმავლობაში ასრულებთ მოსამართლის უფლებამოსილებებს, ძირითადად რა სახის დავები იყო ხოლმე, აი, შრომის სამართლებრივი, რა სახის, რა სითხოვნე ხოლმე, როგორც წესი მხარეები, რა ტიპის დავები იყო? დიახ, როგორც წესი, სასამართლო არის ჯერ ერთი გარკვეულად ფინანსებთან არის დაკავშირებული სასამართლოსაც მიმართვა, რადგან ადვოკატი უნდა ჩაერთოს საქმეში ძირითად შემთხვევებში, ასევე სასამართლო ბაჟი უნდა გადახდეს, თუმცა შრომითი დავები ამ კუთხით თავისუფალია, მაგრამ მაინც ძირითად შემთხვევაში არის, როდესაც გათავისუფლება ხდება უკანონოდ სასამართლო, ესე იგი სამსახურიდან, და ასეთ შემთხვევებს ხშირად
მე სპეციფიურად აი ამ საკითხებს განვიხილავდი ერთ-ერთი სხვა საკითხებთან ერთად, მათ შორის ინტელექტუალურ და სხვა საკითხებთან ერთად. ერთ-ერთი საკითხი იყო ეს, რომ გათავისუფლება რამდენად კანონიერად მოხდა თანამშრომლისა. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია შრომის კოდექსის იმ მუხლების გააზრება, რომელიც ჩამოთვლის გათავისუფლების საფუძვლებს. გათავისუფლების საფუძვლები ჩამოთვლილია შრომის კოდექსის 37-ე მუხლში, თუ არ ვცდები, სადაც მითითებულია სამაგალითო ჩამონათვალი, მაგრამ ეს სამაგალითო ჩამონათვალი პრინციპში მოიცავს ყველა იმ შესაძლო ვარიანტს, როდესაც შეიძლება შრომითი ხელშეკრულებები შეწლეს. აი ამ კუთხით ხდებოდა ძირითადად, ამაზე არსებობს უკვე სასამართლო პრაქტიკა. მე მოგახსენებთ, რომ ჩვენ შრომის კოდექსი ზოგადად 2010 წლიდან გვაქვს, თუმცა 2013 წელს მიღებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომლებიც არსებითად ჰუმანური გახადა შრომის კოდექსი. ამიტომ დღევანდელი შრომის კანონმდებლობა, ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ არის ერთ-ერთი ჰუმანურად ადამიანზე დახვეწილი, ადამიანზე მორგებული კანონმდებლობა. ვიდრე შემდეგ საკითხებზე გადავალთ, მინდა მსმენელს შევახსენო, რომ თუ კი შრომით ურთიერთობებთან დაკავშირებით გაქვთ რაიმე შეკითხვები, შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვირეკოთ ნომერზე 7-90-202-303 და ჩვენ სტუმარს დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. აქვე მსმენელს შევახსენებ იმასაც, რომ გადაცემა ხორციელდება საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგისა და სასწავლო ცენტრის სამართლისა და პოლიტიკის სკოლის ერთობლივი ძალისხმევით. შემდეგი კითხვა, რაზეც მინდა მსმენელს ვესაუბროთ, ეს არის ქალთა შრომითი უფლებები. ზოგადად ქალთა უფლებები ძალიან აქტუალური და ძალიან პრობლემურია არაერთი მიმართულებით და ერთ-ერთი პრობლემური საკითხი არის ქალთა შრომითი უფლებები. ხშირად გვესმის ხოლმე პრეტენზიები, რომ დაუშვათ ქალებს არ ეძლევათ საშუალება ისარგებლონ კანონით მათთვის მინიჭებული უფლებებით, რომ დასაქმების ადგილებზე მათ ეზღუდებათ ასევე კანონით მინიჭებული უფლებები. რომ ვესაუბროთ ჩვენს მსმენელს, როგორია შრომის კანონმდებლობა ქალებთან დაკავშირებით, რამე სპეციფიკური რეგულაციები და ნორმები თუ არსებობს ქალთა დასაქმებასთან დაკავშირებით და საერთოდ რა არის ეს ქალთა შრომითი უფლებები? დიახ, ესე იგი, შრომითი უფლებები მოიაზრება, რა თქმა უნდა, ორივე სქესის შრომითი უფლებები. შრომის კანონმდებლობა სპეციალურად არ განასხვავებს, მაგრამ არის გარკვეული მუხლები, რომლებიც უშუალოდ ქალბატონების ფიზიოლოგიური მოთხოვნილებიდან გამომდინარეობს, რადგან მხოლოდ ქალბატონ შეუძლია შვილის გაჩენა და ორსულობის პერიოდში შრომის კანონმდებლობა ითვალისწინებს გარკვეულ შეღავათებს. გარდა ამისა, ორსულობის გარდა მას აქვს უფლება, რომ ესე იგი, მშვებულება აიღოს, რომელიც გრძელდება 2 წლის განმავლობაში და აქედან ნაწილი არის ანაზღაურებადი, მაგრამ მთლიანად შეიძლება იყოს ანაზღაურებული, თუ კი მისი დამსაქმებელი იქნება ამის თანახმა. ესე იგი, ის პირობები, თქვათ, ქალთა უფლებები, როგორც თქვათ, შრომითი უფლებები, მრავალი კონვენციის, თქვათ, დარეგულირების საკითხი გამხდარა, რადგან ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევები, როდესაც ერთი და იგივე სამუშაოში, რომ მიუბრუნდეთ ამ საკითხს, ერთი და იგივე სამუშაოში სხვადასხვა ანაზღაურება ეძლეოდათ ქალს და მამაკაცს. ამის დღევანდელ პირობებში ჩვენთან საქართველოში ამ საკითხზე მე არც შეხვედრივაზე გარკვეულ პრობლემას და არც არის ალბათ რეალობაში, თუმცა მე ვთქვათ, ორსულობის გამალობაში ხელფასის ანაზღაურებას, ორსულობის მთლიანი პერიოდის გამოუყენებას, ნებლობას, ასევე ორსული ქალის დასაქმების პრობლემას, რადგან ის შეიძლება რამდენიმე ხანში თქვათ, შვებულებაში იქნეს, შვებულებაში გავიდეს და ამიტომ დამსაქმებლებს არ ჭირდებათ, ასე ვთქვათ, ჭალებში ასეთი ადამიანის დასაქმება. თუმცა ესეც მე ვფიქრობ, რომ არ არის ისეთი მასიური შემთხვევები, მასიური ხასიათი არ აქვს ამ შემთხვევებს. რაც შეეხება თქვათ, კანონმდებლობით დარეგულირებულ თქვათ, იმ უფლებებს, რომელსაც აძლევს კანონმდებელი ქალბატონებს, რომლებიც არიან ორსულები, ეს არის ის პირობები, რომ მათ შეუძლიათ 2 წლის განმავლობაში აიღონ შვებულება,
ისე ეს ნიშნავს იმას, რომ დასაქმებული იქნება იმ ადგილზე და ორი წლის მერე, როდესაც დაბრუნდება ის თავის სამსახურში, რა თქმა უნდა, შეუძლია მან განაგრძოს ჩვეულებრივი მუშაობა. გარდა ამისა, ბავშვის ერთი წლის ასაკის განმავლობაში მას აქვს უფლება, რომ ერთი საათით ნაკლები სამუშაო შეასრულოს, ანუ სამუშაო თუ არის 8 საათიანი, მას შეუძლია 7 საათი მუშაოს. ასევე ბავშვის კვებისთვის მას ეძლევა, ესე იგი, და დრო იმისათვის, რომ ბავშვი კვებოს და ასე შემდეგ. დანარჩენი რაც შეეხება თქვათ სხვა პირობებს, შრომით პირობებს, მათ შორის თქვათ სამუშაო პირობებს და ასე შემდეგ, ეს არის ქალსა და მამაკაც შორის ერთი და იგივე და თანაბარია. დიდი მადლობა. ეხა მინდა გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. რა თქმა უნდა, ყველა საკითხი, რაზეც ვისაუბრეთ, მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ბოლო დროის გახმაურებული და აქტუალური თემა შრომის უსაფრთხოება. თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ ახალი კანონი, რომელიც დაახლოებით ერთი თვის არის, ეს არის შრომის უსაფრთხოების შესახებ. ამ კანონზე უფრო ვრცლად რომ გვესაუბროთ და საერთოდ როგორია ჩვენი კანონმდებლობა შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რამდენად მისაღებია ეს კანონი, რამდენად უზრუნველია ყოფს ახალი კანონი იმას, რომ მეტად იქნეს დაცული ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა დასაქმების ადგილებზე, და რა რეკომენდაციები გექნებათ დამსაქმებლებთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ეს უბედური შემთხვევები, იმიტომ რომ თქვენ გადაცემის დასაწყისამდე დაწყებამდე გვაჩვენეთ სტატისტიკა ბოლო 7 წლის და დამეთანხმებით, რომ საგანგაშო ციფრებია დასაქმების ადგილზე დაშავებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობის. აი ამასთან დაკავშირებით როგესა უბრალოდ რა არის შრომის უსაფრთხოება, რა პირობებს უნდა იცავდნენ დამსაქმებლები, როგორია ახალი კანონი და თქვენი რჩევები და რეკომენდაციები? დიახ, ნამდვილად მისასალმებელია შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი კანონის მიღება, რომელიც 7 მარტს იქნა მიღებული 2018 წლის და რომელთა ძირითადი ნორმები გამოქვეყნებისთანავე ამოქმედა, ანუ ისინი დღეს მუშაობს ჩვენს კანონმდებლობაში და არის მუხლები, რომლებიც 1 აგვისტოს 2018 წლის 1 აგვისტოს უნდა ამოქმედდეს და გარკვეული 2019 წლის 1 იანვრიდან. პრინციპში შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი არის პროგრესული იმ კუთხით, რომ ის როგორც განმარტებით ბარათში, ასევე მისი მუხლების ანალიზი იძლევა იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, რომ მისი ნორმები მიახლოებულია იმ ნორმებს, რომელსაც ევროპული კანონმდებლობა იცნობს. თავის მხრივ, შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მიღებაც ეფუძნება სწორედ ჩვენს, ანუ ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჩვენი კანონის ჰარმონიზაციის, კანონმდებლობის ჰარმონიზაციის პრინციპს და იმ ასოცირების ხელშეკრულებას, რომელსაც ხელი მოეწერა და რომლითაც ევროპული ძალიან ბევრი ღირებულება უნდა დავნერგოთ ჩვენს კანონმდებლობაში. ამიტომ ეს კანონი, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს გარკვეულ პირობებს, როდესაც შემოდის ადმინისტრირების გარკვეული წესები, როდესაც დამსაქმებლებს ევალებათ უკვე, რომ გარკვეული სპეციალური თანამდებობებიც კი შექმნან, რომლებიც უსაფრთხოებაზე, მშრომელთა უსაფრთხოებაზე არიან პასუხისმგებელი. მათ აქ არის, ესე იგი, დიფერენცირება იმის მიხედვით, 20 მეტი თანამშრომელს ასაქმებენ ისინი, ყავთ დასაქმებული 100 მეტი თანამშრომელი თუ ასე შემდეგ, იმის მიხედვით შეიძლება 2 ან მეტი თანამშრომელიც კი ყავდეთ უსაფრთხოებისა. გარდა ამისა, დამსაქმებლებს ევალებათ, რომ წერილობითი სახე მისცენ გარკვეულ პროცედურებს, თუ როგორ ფიქრობენ ისინი, რომ უსაფრთხოება იქნეს დაცული მათ სამსახურში. მოქმედებს ასევე გარკვეულწილად ბიუროკრატიაც იზრდება ამ ხრივ, რადგან სახელმწიფოს ენიჭება უფლება, რომ მან შეამოწმოს, ესე იგი, ასეთი სამსახურები. თუმცა აქ მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონმდებლობა ვერ ფარავს ყველა დასაქმების სფეროს, რადგან ეს კონკრეტულად არის მიმართული, ესე იგი, საფრთხის მომეტებული საფრთხის შემცველ მძიმე, მავნე და საშიშ პროდუქტებიან სამუშაოზე და თვითონ ამ ასეთ სახის სამუშაოების რეესტრი უნდა შეიქმნას, რომელსაც დაამტკიცებს საქართველოს მთავრობა და ამ რეესტრისში, ესე იგი, რეესტრში მოხვედრილი სუბიექტები ვალდებული იქნებიან, რომ ამ კანონმდებლობის ნორმები დაიცვან ზედმიწევნით. გარდა ამისა, ესე იგი,
რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია გარკვეული სახელმწიფო სტრუქტურის ჩართვა, რომელიც ვალდებული იქნება მონიტორინგი გაუწიოს ასეთ საწარმოებში მიმდინარე შრომის საქმიანობას და მას აქვს უფლება, რომ გაფრთხილება გააკეთოს, თქვათ და განსაკუთრებულ შემთხვევაში შეაჩეროს კიდეც პროცესი წარმოებისა. აქ რა თქმა უნდა გარკვეულად ადმინისტრირების გარდა ასევე ჩართულია სასამართლოც, როდესაც გარკვეულ საკითხებში უკვე სასამართლოს უნდა წარუდგინოს, როდესაც პროცესი შეჩერდება, სასამართლოს წარუდგინოს ეს მოთხოვნა, რომ რა პერიოდში უნდა, ვთქვათ, სანამ არ გამოსწორდება ესა თუ ის დარღვევა, რომელზეც უკვე გაფრთხილება აქვს მიღებული. რაც შეეხება თვით ამ კანონის მიღებას, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს აი ეს სტატისტიკა, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ, ეს არის საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის 2015-17 წლების საქმიანობის შემაჯამებელი დოკუმენტი. ეს რა თქმა უნდა სკელტანიანი დოკუმენტია, მაგრამ მე მხოლოდ ერთ, თქვათ, ეს წამოვიღე, სადაც მითითებულია ცხრილი, თუ რამდენი ადამიანი იქნა სამუშაოს შესრულებისას დაშავებულ გარდაცვლილ პირთა რაოდენობა და სამწუხაროდ 2010-17 წლების დიაგრამა აჩვენებს იმას, რომ გარდაცვლილთა რაოდენობა დაახლოებით 40-დან 50 აი 60 ადამიანის ფარგლებში მერყეობს ყოველწლიურად. გაცილებით მაღალია დაშავებულთა რაოდენობა. გაცილებით მაღალია, კი ბატონო, 2-ჯერ მეტია და 3-ჯერ მეტი შეიძლება დაშავებულთა რაოდენობა. მაგათაც 2017 წელს ესეთი იყო 47 ადამიანი გარდაცვალება. ეს ძალიან ძიმე სტატისტიკაა ყველა ჩვენთანგანისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამ სამუშაოს უკან, რომელიც და აქ გაშიფრულია კონკრეტულად თუ რა სახის სამუშაოებია ეს, ხო? ყველაზე, ვთქვათ, ასეთი შთამბეჭდავი ციფრები არის მშენებლობაში, ენერგეტიკა, სამთო მომპოვებელი წარმოება, მეტალურგია, რკინიგზა, ნავთობი და გაზი, სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ. ანუ ეს ის დარგებია, სადაც თავის მხრივ ანაზღაურებაც არ არის მაღალი, ხო? ნიზერულ ანაზღაურებაზე მუშაობს ეს ხალხი. ეხლა გახმაურებულია, ხო, ეს შახტაში მომხდარი ამბავი, ხო? რამდენ ასეულობით მეტრი მიწის ქვეშ ხდება სამუშაოების წარმოება და შეიძლება ეს და ხედავთ, რომ ხშირი შემთხვევებია ასეთი უბედური, ესე იგი ფატალურად დამთავრდეს ესეთი შემთხვევები. ამიტომ აქ მხოლოდ ერთი ადმინისტრაციული და ბიუროკრატიული ორგანოს შექმნა ალბათ საკმარისი არ იქნება. აქ ისევ და ისევ მთავარი არის თითოეული დასაქმებულის მზაობა იმისა, რომ იცოდეს თავისი უფლებები. მან იცოდეს ის ხელშეკრულება, რომელსაც ის ხელს აწერს. და არა მარტო ერთჯერადად, რომ ვთქვათ, გაეცნო ამ ინფორმაციას და შემდეგ დაივიწყო ყველაფერი. არა, მას უნდა ჰქონდეს ინტერესი იმისა, რომ ვთქვათ, ინტერესი იმისა, რომ დროის გასვლის კვალობაზე მან შეცვალოს ეს, ესე იგი თვით კანონმდებლობაც კი ითვალისწინებს, რომ დამსაქმებელი ვალდებულია, რომ პროგრესთან მიმართებაში, პროგრესის კვალდაკვალ, მან შეცვალოს ძველი მოძველებული, ესე იგი თქვათ, აპარატურა და თქვათ დანადგარები ახალი და უფრო უსაფრთხო აპარატურით. ამიტომ მარტო თქვათ ეს არ უნდა გადავიტანოთ ეს ტვირთი დამსაქმებლებზე, ხო? დასაქმებულები არიან პირველ რიგში ის მოწყვლადი ჯგუფი, რომელიც შეიძლება ყველაზე უფრო მეტად დაზარალდეს. ამიტომ მათი ცოდნა პრინციპში ყველაზე უფრო კარგი არის მათი, ალბათ მათი ცნობადობის ამაღლება, მეტი ინფორმაციის გაცემა. ჩვენთან ახლა ძალიან ბევრს ჩვენი ფირმა მაგალითად, ხო, უწევს აბსოლუტურად უფასო კონსულტაციას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება მათი დაცვა. ასევე სკოლა, ხო, ესე იგი სამართლისა და პოლიტიკის სკოლაში ხშირად ვთქვათ მეც ყოფილვარ მოწვეული, სადაც ჩაგიტარებიათ ლექციები სწორედ და არის საბედნიეროდ არის ფირმები, ანუ დაწესებულებები და ორგანიზაციები საქართველოში დამსაქმებელთა დაწესებულებები, მათ შორის შეიძლება რამდენიმე, თქვათ, ასე ვაიკიკი და ასე შემდეგ, ხო, რომელთაც თვითონ აქვთ ინტერესი იმისა,
რომ მათი თანამშრომლები ვის კვალიფიკაცია ამაღლებული იქნეს ამ კუთხით, რომ მათ იცოდნენ დასაქმებული უფლებები, რომ დავის შემთხვევაში მათ არ დაეკისროთ პასუხისმგებლობა. ეხლა რაც შეეხება აი ამ ყველაფერს, ამ ციფრების უკან, ძალიან ტრაგიკული ციფრების უკან, დგას კონკრეტული ციფრები, რომელიც არის თანხებში გამოხატული. იმიტომ რომ ამ როდესაც ადამიანი გარდაიცვლება ამა თუ იმ თქვა სამუშაოზე, ის თუ გააგრძელებს დავას და ის შეძლებს, რომ თავიანთ ის კი არა მისი ოჯახის წევრი და ის ადამიანები, ვინც მის კმაყოფაზე არიან, ხომ? ასეთ საწარმოებს, სადაც ეს ტრაგედია მოხდა, ხო შეიძლება მთელი ესე იგი აი ამ ოჯახის მიმართ მოუწიოთ ესე იგი გარდაცვლის ხელფასის ოდენობის ზიანის ანაზღაურება და მათ შეიძლება ერთჯერადი ანაზღაურების სახითაც კი რამდენიმე წლის ესე იგი კომპენსაცია მოუწიოთ. ამიტომ თვით დამსაქმებლებიც კი არ უნდა იყვნენ დაინტერესებული იმისთვის და იმაზე, რომ მათი თანამშრომლები იყვნენ, რაც შეიძლება კვალიფიციური ამ საქმეში, ტრენინგები უნდა ტარდებოდეს ხშირად, რომ მათი უფლებები, აი ამ დასაქმებულების უფლებები არ იქნეს დარღვეული. აქვე ვისარგებლებს შემთხვევით, თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ ამ შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებში არ შეიძლება პასუხისმგებლობა დავაკისროთ ცალკე აღებულ რომელიმე მხარეს, ან მხოლოდ სახელმწიფოს, ან მხოლოდ დამსაქმებლებს, ან მხოლოდ დასაქმებულებს. ანუ ეს პასუხისმგებლობა თანაბრად უნდა გაინაწილოს ყველა მხარემ და ამაში, რა თქმა უნდა, ჩვენი სამოქალაქო სექტორის და იურისტების და ადვოკატების წვლილიც ძალიან დიდი უნდა იყოს. და აქვე მე, როგორც სამართლის და პოლიტიკის სკოლის წარმომადგენელი, გამოვთქვა მზაობას, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარესთან ვითანამშრომლებთ ამ თვალსაზრისით და გაუწევთ კონსულტაციებს, იქნება ეს კონსულტაციის სახით, ტრენინგის სახით თუ ასე შემდეგ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო და შრომით უფლებებზე საუბრობდა საადვოკატო ბიურო TM კონსალტინგის ხელმძღვანელი ბატონი თამაზ ურთმელიძე. ჩვენ მომავალ ხუთ ჩაბათამდე გემშვიდობებით, დაგველოდეთ ჩვენ დაუბრუნდებით საინტერესო თემებით და საინტერესო სიახლეებით. ნახვამდის. გაიგე მეტი უფლებების შესახებ. საქართველოს ხმა. მოდამ თქვენს გვერდით.